რუმინეთის საპრეზიდენტო არჩევნებში პროევროპელმა ნიკუშორ დანმა გაიმარჯვა. დათვლილია ხმების 100%. დანმა 54.2%-ით გაიმარჯვა. მისმა მოწინააღმდეგე ჯორჯე სიმონმა ხმების 45.98% დააგროვა. მადლობა, სულ მალე შევხვდებით. დაწერა ნიკუშორ დანმა X-ზე. რუმინელებმა პროევროპელი ნიკუშორ დანის გამარჯვება რუმინეთისა და ევროკავშირის დროშებით ქუჩებში აღნიშნეს. ჯო ბაიდენს აგრესიული ფორმის სიმსივნის დიაგნოზი დაუსვეს. მისი ოფისის განცხადებით მეტასტაზები ძვლებზეც გავრცელდა. სიმსივნე როგორც ჩანს ჰორმონების მიმართ მგრძნობიარე რაც მის ეფექტურად მართვის საშუალებას იძლევა. წერია განცხადებაში. ჯო ბაიდენისთვის დასმულ დიაგნოზს დონალდ ტრამპი გამოეხმაურა. მელანიას და მე ძალიან გვაწუხებს ჯო ბაიდენის სამედიცინო დიაგნოზის შესახებ ინფორმაცია. ჯილსა და ოჯახს ყველაზე თბილ და საუკეთესო სურვილებს უსურვებთ. ჯოს კი სწრაფ და წარმატებულ გამოჯანმრთელებას, წერს ამერიკის პრეზიდენტი. ამოღებულია დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები, დაკავებულია 5 პირი. ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. სენაკის მერმა თავისი ბიძისა და ბიძაშვილის კომპანიებს 38 მილიონ ლარზე მეტის ტენდერები მოაგებინა. ინფორმაციას საერთაშორისო გამჭვირვალობა აქვეყნებს.